თბილისში რუსული ჯგუფი დდტ ჩამოდის 2-3 ივნის დაგეგმილ ფესტივალს თბილისი ოპენ ეირს სწორედ ეს ჯგუფი დახურავს. დდტ თბილისში ძველ ჰიტებს შეასრულებს, ახალი პროგრამით კი შევჩუკის გუნდი სავარაუდოდ ბათუმ ზაფხულში ეწვევა. რუსული როკ ჯგუფი, რომელიც 1990 წელს დაარსდა და დღემდე დიდი პოპულარობით სარგებლობს, სრული შემადგენლობით საქართველოს პირველად ეწვევა. მომღერლები თბილისში ოპენ ეირში მიიღებენ მონაწილეობას. მათ აქვთ ახალი, ასე ვთქვათ, ახალი ალბომი, ახალი პროგრამა ინაჩე. როდესაც იმდი გვაქვს შემდეგ ნახავთ საქართველოში, მაგრამ ეხლა საფესტივალო პროგრამა იქნება, სადაც ცნობილი თავიანთ სიმღერებში ასრულებენ. Скидкой в лёд, а кругом говорили, вот парни везёт, не стреляй. ჯგუფის ვოკალი იური შევჩუკი რუსეთის ხელისუფლებისადმი კრიტიკული დამოკიდებულებით გამოირჩევა. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ შევჩუკმა კონცერტი სახელწოდებით არის როლო გამართა, სადაც ქართველი და ოსი შემსრულებლებიც მონაწილეობდნენ. ჯგუფი დდტ ქართველი მსმენელის წინაშე ერთსაათიანი მუსიკალური პროგრამით აქ თბილისი ველზე წარდგება. ორდღიან ფესტივალს სწორედ ეს ლეგენდარული ჯგუფი დახურავს. რუსულ ჯგუფთან ერთად თბილისურ ფესტივალზე 8 უცხოური და 14 ქართული ჯგუფი იმღერებს. 2 ივნისს გვაქვს 5 საათიდან ჩვეულებრივი პროგრამა ქართული და უცხოური ბენდების, ხოლო 11 საათიდან ელექტრომუსიკის მოყვარულებისათვის იწყება ელექტრო სანრაის დილის 6 საათამდე. სცენა განლაგებული იქნება ამ ტერიტორიაზე, შემოსასვლელი იქნება გზის მხრიდან, აქვე იქნება ბარი და საკვები ობიექტები. თბილისი ოპენ ეირზე დასწრება 10 ლარი ღირს. მერიას ფესტივალისთვის გამოყოფილი აქვს ავტობუსები, რომლებიც თავისუფლების მოედნიდან თბილისი ველიმდე უფასოდ ივლის.